და კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ალბათ ყველამ უნდა ვისაუბროთ და ვიფიქროთ, დედაქალაქის სისუფთავეზე დასუფთავების ინსპექტორები იზრუნებენ. სპეციალურ უნიფორმებში გამოწყობილი პირები დარღვევებს ფირზე აღბეჭდავენ და უჩმო ქალაქეებს დააჯარიმებენ კიდეც. პირველ ეტაპზე ინსპექტორები მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლებიან. აპრილის მეორე ნახევრიდან კი ფინანსური ჯარიმა დაგეკისრებათ. ვიდრე ინსპექტორები ქუჩაში გამოჩნდებიან, კანონის დარღვევ მოქალაქეებს მარიამ ოშნალთან მოუხდათ არც თუ ისე სასიამოვნო საუბარი. საინტერესოა, რამდენად ეფექტური იქნება კანონი ნარჩენების მართვის შესახებ, რათა მოქალაქეთა ნაწილმა საკუთარ თავს გარემოს დაცვა აიძულოს. როცა ჩვენ მივდივართ კანონდამღვევთან, ვრთავთ ჩამწერს და ვეუბნებით, რომ ჩვენი საუბარი იწერება, რა. ხვალიდან ქვეითი ინსპექტორების კამერებმა იმ მოქალაქეებთან საუბარი უნდა ჩაიწეროს, რომლებიც ქალაქის დარაგვიანებისთვის დაჯარიმდებიან. დღეს ბოლო სასწავლო დღეა. ინსპექტორებს კიდევ ერთხელ უხსნიან, როგორ უნდა შეავსონ საჯარიმო ფურცელი. გამოიყენონ სამხრე კამერები, ფოტოაპარატები და პლანშეტები. დაწერილი ჯარიმები ძირითადად განთავსდება პლანშეტში, ჩვენ ბაზაში, რადგან მეორედ დაჯარიმებული ადამიანი ადვილად ნახო თავისი პირადი მონაცემებიდან გამომდინარე. დაჯარიმდება ყველა მოქალაქე. არ აქვს მნიშვნელობა მზეს უმზირას დაყრის თუ ნაგვით სავსე პარკს გადააგდებს. განსხვავება მხოლოდ საჯარიმო თანხის ოდენობაში იქნება. 80 ლარი 2 კილოგრამამდე ნარჩენის დაყრისთვის და 150 ლარი 2 კილოგრამზე ზევით. როცა ჩვენ გამოჩნდებით ქალაქის ქუჩებში, ჩვენი ერთადერთი მიზანი იქნება ქალაქის ქუჩები იყოს სუფთად. ბალო სიგარეტის ნამცვალზე. პირველ ეტაპზე ინსპექტორები თბილისის ცენტრალურ უბნებში ივლიან. დანაგვიანების შემთხვევებს გააკონტროლებენ სკვერებში, პარკებსა და ტურისტულ ადგილებში. თბილისის ჯგუფში აცხადებენ, რომ ქვეითი ინსპექტორების სამსახურის შექმნის საკითხი მოქალაქეების მხრიდან ქუჩების ხშირმა დაბინძურებამ დააყენა დღის წესრიგში. ძალიან ბევრი იყო მათ შორის მოქალაქეების მხრიდან მოთხოვნები, რომ რატო არ ხორციელდება თქვა ჯარიმები დანაგვიანებაზე. პირობითად კორპუსიდან გადმოგდებულ ნარჩენზე დიდი პრობლემა რა ძვა ქალაქში სიგარეტის ნამწვის გადაგდებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ყველაფრიდან გამომდინარე ჩვენც პირველ ეტაპზე გადავწყვიტეთ, რომ აი ამ მცირე ჯგუფით, შეიძლება დავაკოთ 20 კაციან ჯგუფით, დავაკონტროლოთ ქალაქის ცენტრალური ნაწილი. ინტერნეტ სივრცეში ხშირად ვრცელდება ვიდეოები, რომლებზეც მანქანიდან ნარჩენის გადმოყრის ფაქტებია ასახული. ზოგჯერ ნაგვის პარკებს მაღალსართულიანი კორპუსებიდან ყრიან. ასეთ შემთხვევაში ჯარიმა 100 და 500 ლარია. იმის დასადგენად, თუ როგორ რეაგირებს მოსახლეობა ქუჩაში ნარჩენების დაყრის ფაქტებზე, ექსპერიმენტი ჩავატარეთ. რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორია. გადაღება დღის იმ მონაკვეთში მიმდინარეობს, როცა იქ ყველაზე მეტი ხალხია. 5 ადამიანის წინ დემონსტრაციულად ვაგდებ ქილას. გამდეხაში. 5 ადამიანი ხედავს და არ რეაგირებს. შენიშნა რატო არ მომეცით? მე დაკეთ გამოლანძავ და სულ. რატომ მიგიციათ ვინმე თუ შენიშნა და გაუვანწიხართ? რა მიგიროგი? დანაგვიანების ფაქტს რეაგირების გარეშე ტოვებენ ავტობუსის გაჩერებაზეც. შენიშნას ველოდები დაახლოებით 2 წუთი. დაბინძურების ფაქტის მიმართ გულგრილი აღმოჩნდა იქ მყოფი ყველა ადამიანი. ხალბატონო, გადავაგდე შენიშნა, რატომ არ მომეცით? გადავაგდე შენიშნა. არ დაგინახავთ გვერდზე იდექით? თქვენ ხომ დაინახეთ რომ დავაგდე? როგორია დაგივარდა? მე რა ვიცი და აღვიცი. რატო არ მითხარით მე რომ დამივარდა? მე დააგევო. მე მეუდებოდით რომ ავიღებდი? უნდა მეღო ფინ დავარდი. ალუმინის ქილა დავაგდე სკვერშიც. შენიშნის მიცემას არ მორიდებიან ექსპერიმენტის შემდეგი მონაწილეები, თუმცა ამ შემთხვევაში ტაქტიკას ვცვლი და ქილას მოქალაქეებს უფრო ახლოს, თითქმის ფეხებთან ვუკდებ. მართლა გვენიცოლეთ? დიახ, აქ გავარ ჩვენ ხალხი და ნაგვიყუთი იქა და შეგიძლია აიყო ჩა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვუშავთ ამ თემაზე, ექსპერიმენტს ვატარებთ. გვაინტერესებს საზოგადოება რეაგირებს თუ არა მსგავს ფაქტებზე. და გვიბრუნეს ჩვენი